პოლიტიკური პარტიები აქტიურად თანამშრომლობენ, განსაკუთრებით ბოლო წლებში. Კონსულტაციები ჩვეულებრივი მოვლენა გახდა, არა მარტო ასეთ პრობლემებზე, არამედ რაც მნიშვნელოვანია საკონსტიტუციო ცვლილებების და პოლიტიკის ძალიან სტრატეგიულ მიმართულებებზე. ამიტომ კონსულტაციებს წინ არაფერი არ უდგა, რა თქმა უნდა, მითუმეტეს თუ გამოჩნდა ღმერთმა ქნას დიმიტრი გელოვანი ან მთლად უკეთესი დიმიტრი ყიფიანი. თუმცა ვიმეორებ, ლებორისტული პარტიის პოზიცია ცოტა განსხვავებულია, რბილად რო ვთქვათ, და პირველ რიგში ჩვენ მიგვაჩნია, რომ გვირაბი ითხრება სხვა მხარეს, ჩვენ მივდივართ საპირისპირო მხარეს. ჩვენ ქვეყანა თავზე გვემხობა, მთავარი ავტომაგისტრალი ევრაზიის დამაკავშირებელი და საქართველოს ცენტრი ოკუპირებულია და თავს უმიმშვიდებთ იმით, რომ 4500 მეტრი აცილებს, არავითარი 4500 მეტრი არ არის ოკუპანტი, უკვე იქ დგას. ეკონომიკა თავზე გვენგრევა, კორუფცია აფეთქებულია უკვე და შეჭამა სახელმწიფო, ოლიგარქია მართველობაშია და დაკავებულია მოსახლეობის, გაღატაკებული მოსახლეობის გაპარსვით. სოციალური სფერო პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ აღარ არსებობს როგორც დაცვის ელემენტი და უფსკრულია უკვე უზარმაზარი მოსახლეობის უმდიდრეს 3%-სა და დანარჩენ მშიერ ან მოჯამეგრებ ყოფ მოსახლეობას შორის. ქვეყანა იცლება, თქვენ მოგეხსენებათ, მე ახლა ჩამოვედი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სადაც ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი მთელი ქვეყნისათვის და ეს შედეგები თანდათანობით იქნება ცნობილი. და რაც მთავარია, ინგა, გავიარე მე ვაშინგტონში, მით უფრო ნიუ-იორკში, და უამრავი ქართველი და გამახსენდა რობაქიძის უგდავი სიტყვები იმის თაობაზე, რომ აი ათასობით წელი უმუშავია გენს, რომ ასეთი ლამაზი შედეგი მიგვეღო. უამრავი ქართველი ულამაზესი გოგობიჭი, რომელიც გამოირჩევა მთელი მასისგან, მთელი მსოფლიო იქაა მოგეხსენება, მაგრამ რომ მოდიან ესენი შანან არ მარტო თავისი სილამაზით, არამედ ნათელი აურა დასთამაშებთ თავზე და მაშინ მიხვდები, რომ ქართველია, და ეს ქართველები უკვე აქედან წავიდნენ. ეხლა არ წასულან ეს ქართველები აქედან, ბატონო შალვა, წლებია უკვე ქართველები, ქართველმა ემიგრანტებმა გადაარჩინეს წლების განმავლობაში. განსაკუთრებული ტალღა. ხო, ქართველი ემიგრანტები ინახავენ, მათ შორის ივანიშვილის კორუმპირებულ რეჟიმს, ქართველი ემიგრანტები ინახავენ არ მარტო თავის ოჯახებს, არამედ ავსებენ ამად ბიუჯეტს, რომ მერე ამად მაღალი პრემიები გასცენ, ჯიპები იყიდონ, კაბინეტები მოიწყონ, ოფისები, სასახლეები აიშენონ, კარგად დაისვენონ. რა თქმა უნდა, ამას გეუბნებით, მაგრამ ეხლა არის განსაკუთრებით დიდი ტალღა. სამსრულებლების ადამიანები დეპრესიაში არიან ჩავარდნილი და ერთადერთი გზა დარჩენიათ ან გამოკეტვა და სამყაროსგან მოწყვეტა და ხელის შაქნევა ყველაფერზე, მათ შორის არჩევნებზეც, ან ქვეყნიდან წასვლა. და არ მოვიდეს ის დრო, როდესაც ბოლოს დავრჩებით პოლიტიკოსები და ჟურნალისტები მარტო ქვეყანაში და ერთმანეთს ავირჩევთან, გადავირჩენ და ვითამაშებთ სახლობანას და სახელმწიფოებრიობას. და ეს ძალიან რეალური პერსპექტივა აქედან გამომდინარე. ეს არჩევნები, ინგა, რომელსაც ჩვენ ველოდებით და რომელიც თაობაზეც თქვენ ესეთი საინტერესო გადაცემა მოაწყვეთ, უნდა იყოს რეფერენდუმი ივანიშვილის კორუმპირებული ძირგამომპალი ანტიეროვნული ოკუპატების თანაშემწე რეჟიმის ნდობა არ ნდობისა. ეს უნდა იყოს ხმა ქართველი ხალხისა მთელი მსოფლიოს გასაგონათ, რომ ჩვენ არ ვიყიდებით, რომ ჩვენ ვერცხს არ მიუყვებით, რომ ჩვენ ჩვენი სახელმწიფოებრიობა გვინდა, რომ ჩვენ ჩვენს ინტერესებს, ჩვენს უფლებებს დავიცავთ. მოიყვანა ოცნება თვეების წინ, ბატონო შალვა, რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ ეს არჩევნები